Hi guys! გამარჯობათ ჩემო საყვარელო მაყურებლებო. დღეს მე გაჩვენებთ ჩემს სახლს და იმედია მოგეწონებათ ჩემი სახლი, მე იმიტომ რომ ძალიან მომწონს და იმედია თქვენც მოგეწონებათ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. ჩემი სახლი არის ორსართულიანი. აი ესაა ჩემი სახლი, აი ეს. მოდით ეხა პირველი სართულიდან დავიწყოთ. აქ არის ესეთი რაღაცა, ეს სასამზარეულო ტუალეტი. ეს არის მდივანი, შეგიძლიათ საწოლად გადააკეთოთ და ეს არის უკვე გარეთა დასასვენებელი ოთახი. ახლა ავიდეთ, მოდით მეორე სართულზე. მოდით, ეს არის პატარა ბავშვების ოთახი. ეს არის ორი ძმის საწოლი და ეს არის ერთი დის საწოლი. ეს არის ლიფტის მხარე, ეს არის დედ-მამას ოთახი. ესაა პატარა ბავშვის ოთახი და ეს არის აი ამ გოგონას ოთახი. ეხლა ავიდეთ მესამე სართულზე. ის უფრო არის ყველაზე მაგარი ოთახი და მე ძალიან მომწონს. და იმედია თქვენც მოგეწონებათ. ეს უფრო არის საიდუმლო ოთახი. ნახეთ, მე ძალიან მომწონს და ძალიან ლამაზია. ამ ვიდეოში მართალია ვერაფერს ვერ მოვასწრებთ, მაგრამ იმედია მოგეწონათ. იმედია დამაფოლოვებთ და დამალაიქებთ. აბა კარგად და არ დაგავსახდეთ ჩემი გვერდის გამოწერა. და ისინიც დამიწერეთ კომენტარებში თუ რა დავარქვა ჩემს ახალ პერსონაჟებს, რომელიც გავაკეთე უკვე, მაგრამ გაგაცნობთ იქითა სერიალში. ან სერიალში არა, ვიდეოში. დამიწერეთ რა დავარქვა. ეხლა გეტყვით ვინები მყავს. მყავს ერთი და და ორი ძმა პატარა. კიდე მყავს დედა, მამა და დიდი და. და კიდე მყავს პატარა შვილი, აი ძალიან პატარა. ეხლა კიდე კარგად გამოიწერეთ ჩემი არხი.